მოგესალმებით. დღეს ვითამაშებთ ჩვენ Brawl Stars. უნდა ავიყვანო 5 ლაიქზე და გამომწერებს ვერ ვნახულობ, ამიტომაც გამომწერებს რადგანაც ვერ ვნახულობ. გამიწერეთ კომენტარებში, რომ საიდანღაციდან ვნახო. ხო. მაინტერესებს როგორ ავიდეთ, ანუ მარტივად თასში. ხო, ვისაც გინდათ დაიმატეთ. Too pretty for pain. აი ჩემი აიდი. ვერ მომწერია. აღარ აღწერია. დაიმატეთ და საპორტო და კარგია ხო. ეხლა ვითამაშებთ ჩვენ ცოტა ხანი გუშინ დაგდებული ბრაული სტარს. ვინც არ იცით ვარ 11 წლის. ხო და ეხლა თუ აღვდეთ და გავათამაშებთ Brawl Stars-ის აი ეხლა გამოვიდნენ სეზონის კარტებს, ბრაულები არიან და სადაც უნდა წყვეთ იქ მოგვიტანთ 6 თუ 35 და ავიდეთ ხუთ გამომწერი ხო და ფერა ერთი წელი. ეხლა ვითამაშებთ. აი Here comes the big boom! ეგეა ჩემი ხმა ისმის. როგორ ისმის ისიც აქ ახალი ბრაული ბაზ ლაითერი გამოვიდა და ძალიან მაგარი ბრაულია, მაგრამ თასი ვერ გიმატებს, ცუდი არაა. ახლა ვითამაშებთ და როდესაც მოვრჩება დაგებინებთ. აი მოწალაგე ხო და ეხლა აი აქ დაბა სტარტ რო არის, მაგ ეგ უნდა ავიღო და დაგიბრუნდებით. მოდი ეხლა ვერ ავედი, ამიტომ დღეს თამაშის ხასიათზე არ ვარ, ამიტომაც შემდეგ ვიდეო დაიდო ხო არა ხუთ ლაიქი რო არ დაგავიწყდეთ, ის არის რა ქვია, თამაშდება Brawl Stars-ის ისინი კარტები ეხლანდელი გამოსული სეზონების. იქნება როცა ვართ 10 ლაიქზე, 10 ლაიქზე გავათამაშებ, სადაც გინდათ იქ მოვალ. ყველანაირი კარტი გვაქვს, ბევრია, ბევრი, ძალიან ბევრი არის, ერთი 150 კარტი გვაქვს, გათამაშება არის. 10 ლაიქზე ვალთ, ახალი სეზონების ედგარის სკინი, კოლეტების და ასეთები კენჯიც მყავს და ვისაც გინდათ იმას ქენით. რა ქვია და მერე კიდე დავდებ, აი აქ რო ვალ კლუბში 7 დღეში დავდებ ისეთ ფერის გახსნას, ძალიან ბევრი უკვე გვექნა, უკვე ძალიან ბევრი გვაქვს და მაგებს გავხსნი. ხო და ავაგდეს ეს ვიდეო 10 ლაიქზე და გათამაშდება. აბა ნახვამდის მეგობრებო და აბა ხო.